ძველი ჩინელი ალქიმიკოსები უკვდავების ელექსირის ძიებაში სხვადასხვა ნივთიერებებს ურევდნენ ერთმანეთს. ისინი ატარებდნენ ექსპერიმენტებს და ცდილობდნენ სიცოცხლის საიდუმლოს აღმოჩენას. მაგრამ ერთ მომენტში ნარევი უცებ აფეთქდა და ასე დაიბადა დენთი. ნივთიერება, რომელიც სრულიად სხვა გზით შეცვლიდა სამყაროს. თავიდან ის მხოლოდ სანახაობისთვის გამოიყენებოდა ფეირვერკებში და რიტუალებში. თითქოს რაღაც ჯადოსნური აღმოჩენა იყო. მაგრამ დროთა განმავლობაში ადამიანები მიხვდნენ მის ნამდვილ ძალას და დენთი გადაიქცა იარაღად, რომელმაც ბრძოლები ბევრად უფრო მომაკვდინებელი გახადა. ჩინეთიდან ეს ცოდნა გავრცელდა აზიის სხვა ნაწილებში, შემდეგ ისლამურ სამყაროში და საბოლოოდ ევროპაში, სადაც მან მთლიანად შეცვალა ომის წესები და იმპერიების ბედი. ირონია კი იმაშია, რომ ყველაფერი დაიწყო სიცოცხლის გახმიძრილების სურვილით და დასრულდა იმით, რომ ადამიანებმა შექმნეს ძალა, რომელიც სიცოცხლეს ყველაზე სწრაფად ანადგურებდა.